საქართველოში რეგისტრირებული ქორწინებების 32% შემოდგომაზე მოდის. ამის შესახებ საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის 2018 წლის ბუნებრივი მოძრაობის სტატისტიკურ ანგარიშია აღნიშნული. სტატისტიკის ანგარიშის თანახმად 2018 წელს რეგისტრირებული ქორწინებების რაოდენობა 23202, ხოლო რეგისტრირებულ განქორწინებათა რაოდენობა 10288 შეადგინა. 2018 წელს ქორწინების და განქორწინების ყველაზე მეტი შემთხვევა თბილისში დაფიქსირდა. ამასთან 2018 წელს პირველი ქორწინების საშუალო ასაკმა ქალებისთვის 27, ხოლო მამაკაცებისთვის 30 წელი შეადგინა.